ხო, ბატონო. როგორ განწყობა? კაი განწყობა არის, იქაც ეხლა ესენი გამოდიან, რა ქვია, ეს არასამთავრობოები, ისინი მთელი შუა 6 საათზე ხო იყვნენ და ეხლაც ეთერში არიან ყველანი. ხო ვიღაც იმეებს მოიყვანენ, გრძნობათ სახეებს და ისევ მთელი დღე ეთერში იქნებიან. ესე იგი 10 საათზე მიდიან იქა, რა ქვია, სასამართლოსთან ნაწილი ხალხის და ჩვენი 3000 კაცი მოვა იქა, 2500 კაცი ჩვენი, პლუს კობა და ისა, რა ქვია, კიდევ ვიღაცები, ნუ 3000 კაცამდე მოვა რუსთავიორთან. კარვები და რაღაცეები გვაქვს, ყველაფერი გვაქვს და ნუ დაიწყებენ ეს ხვალ უკვე დამონტაჟებას და ყველაფერს რა. და ვერასაც მეუბნებიან, აქვს მაგათ ეგეთი სცენარი, რომ ჩვენი ხალხი რო იქნება იქ, თვითონაც მობილიზაცია გაუკეთონ ერთი 600 კაცი. ხო და იქ მოხდეს კლეში რაღაცა ამაში. ვიცი და მე პოლიცია მომდის და მე რუსთავს. პოლიცია და მე ისა ხო, ნუ ხო და აი ესეთი ის არის რა ქვია. მე ჩვენ ჩამოგვყავს ახლა ვიღაცეები ჩამოგვყავს ცოტა ისეთი ხალხი და 50 ადრე სპეცნაზმელი და რაღაცა ეგეთი ხალხი სამეგრელოდან ჩამოგვყავს, აქ იქნებიან ჩვენთან. მოიბიან, კაიო. ხო. რა მე მგონია რომ ის არის რა, მე მგონია რომ რაღაც ამყრალდა რა, მაგრამ რა და რა რა. აი ხო ხვალ გამოჩნდება კიდე, კაი. ოკეი. აჰა.